2002 წლის შემდეგ საქართველოსი პირველად მოსახლეობის საყოველთაო აღწერა იგეგმება. აჭარასა და გურიაში დღეს საყოველთაო აღწერის საველე პროცესი დაიწყო. პირველ ეტაპზე შენობებისა და მათში ფაქტიურად მცხოვრები ოჯახების სიები დადგინდება. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოყოფილი სპეციალურად შერჩეული კოორდინატორები სულადობასა და ადგილზე ცხოვრების ხანგრძლივობას ოჯახების უშუალო გამოკითხვის შედეგად დაადგენენ. საქართველოს სტატისტიკის ცენტრმა დაიწყო მოსახლეობის აღწერა, რადგანაც გვაინტერესებს რამდენი ვარ დღეისთვის საქართველოში, რადგანაც ეს აღწერა 2002 წლის შემდეგ არ ჩატარებულა და არ ვიცით საერთ მოსახლეობის რიცხვი. კითხვები გვაქვს ასეთი, რამდენ სართულიანია სახლი, ოჯახში როცა შევდივართ, ოჯახის უფროსის სახელი გვარს უკითხულობთ და რამდენი ცხოვრობს ამ ოჯახში საერთოდ. აღწერა საქართველოს მასშტაბით 15,000-მდე სპეციალურად შერჩეული პირი აწარმოებს. მოსახლეობა სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წარმომადგენლებთან თანამშრომლობს და ყურადღებას აღწერის საჭიროებაზე ამახვილებს. პირველად მოვიდნენ სტატისტიკის სამსახურიდან, წარმოადგინეს თავი და ჩაატარეს სრულყოფილი აღწერა. რაზედაც ჩვენ გავეცეთ სრულყოფილი პასუხი. ცხოვრობს სამი ადამიანი ამადამ მისამართზე. დღესაც შეგვიკითხეს სახლი რამდენი ცხოვრობთ და მოვალში კიდე მოვალთ აღწერას გავაკეთებთ. ყველასთვის საინტერესო არის ეს, რომ აღწერა დაიწყოს, ყველა განომ მიცოდეს ყველა რამდენია საქართველოს მოსახლეობა. 2014 წლის ნოემბრიდან საყოველთაო აღწერის მეორე ეტაპი დაიწყება. მოსახლეობა ინდივიდუალური კითხვის მეშვეობით გამოიკითხება, რომელიც შედეგადაც დარგინდება განათლების, დასაქმების, დემოგრაფიის, რელიგიური კუთვნილების მაჩვენებელი და ისახება სახელმწიფოს განვითარების სამომავლო ტენდენციები. მოსახლეობის აღწერა მოგვცემს დემოგრაფიულ, სოციალურ, ეკონომიკურ მონაცემებს, რაც დაეხმარება შემდგომში მთავრობას საერთაშორისო ორგანიზაციებს, ნებისმიერ ინვესტორს იმისთვის, რომ უფრო მიზანმიმართულად განახორციელოს ყველა თავისი პროგრამა, რადგან ადამიანების რაოდენობაზე არის მიმული საბიუჯეტო დახმარება, სხვადასხვა სოციალური თუ ინფრასტრუქტურული პროექტები. აქედან გამომდინარე, სასოციალურად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ 2002 წლის შემდეგ პირველად, კონკრეტულად 12 წლის შემდეგ, ჩვენ ზუსტად დავადგინოთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შიდა მიგრაციული პროცესები. წინასწარი სიების დასადგენად აჭარაში საქსტატმა 310 ადამიანი გამოყო. აჭარა გურიის შემდეგ მსგავსი საველე სამუშაოები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გაგრძელდება. 2002 წლის მონაცემებით საქართველოში 4,371,525 ადამიანი ცხოვრობს. მოსახლეობის საყოველთაო აღწერისთვის 2 წლის განმავლობაში 18 მილიონი ლარი დაიხარჯება.